კითხე ChatGPT-ს, რომელია საუკეთესო ლეპტოპი. და გიპასუხებს რა Apple-ია საუკეთესო ლეპტოპი. ახლა იგივე სიტყვა რომ მოძებნო Google-ში, Apple პირველ გვერდზე საერთოდ არ ჩანს. მარტივი გასაგებია რომ არ ჩანს, რადგან მათ ეს best laptop საერთოდ არ აქვს ახსენები, მათ გვერდზე არ სჭირდებათ. მაგრამ როგორ ხდება ეს? როგორ გირჩევს ხელოვნური ინტელექტი ბრენდს, რომელსაც ძიება ვერ პოულობს? ეს არის SEO-სა და AEO-ს შორის ყველაზე დიდი განსხვავება. ჯერ ერთი მარტივი რომ დავაზუსტოთ, AEO Answers Engine-ების ოპტიმიზაცია არ არის SEO-ს კონკურენტიან ტერი. SEO არის საძირკველი, AEO კი არის მასზე დაშენებული ფენა, მაგრამ მათ სხვადასხვა მიზანი აქვთ. და სწორედ აქ ეშლება ხალხს ძირითადად. დღეს ადამიანი ChatGPT-ს, Perplexity-ს, Gemini-ს, Google AI Overviews და მსგავს საშუალებებს ეკითხება. სიმილარობის მონაცემებით AI პლატფორმებიდან წამყვან საიტებზე ტრაფიკი ერთ წელიწადში გაიზარდა დაახლოებით 400%. და ეს არ არის ტრენდი, რომელიც შემდეგ მოხდება, ან აქ მერე შემოვა. ეს რეალურად ეხლა ხდება უკვე და ჩვენ ამას ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობთ. თუ გადახედავთ ჩვენს არხს. ახლა დააკვირდი, როგორ შეიცვალა ქცევა. ადრე ადამიანი ხსნიდა 10 ლინკს და თავად არჩევდა. დღეს კი ერთ პასუხში იღებს, რაც უნდოდა იმას. ანუ ხელოვნური ინტელექტი მის ნაცვლად წყვიტავს რა ღირს რეკომენდაციად. გამოიწერეთ არხი, უახლოეს რამოდენიმე კვირაში დავდებთ თუ როგორ იქნება ძიება 5 წლის შემდეგ. როგორ მოუძებნით ადამიანები ინტერნეტში 5 წლის შემდეგ. კაი, რა ხდება ქართულ ბაზარზე? ბიზნესების უმეტესობა ჯერ SEO-მდეც არ მისულა სამწუხაროდ. ისინი ცდილობენ რომ მოხვდნენ ერთ საძიებო სიტყვაზე, ერთი გვერდით. და ეს ლოგიკური იყო, ოღონდ ლოგიკური იყო 3 წლის წინ. და მაშინ ძიება მართლაც იყო ლინკების სია. მაგრამ წესები შეიცვალა. ხელოვნური ინტელექტი უკვე საერთოდ სხვა თამაშს თამაშობს. ის გვერდს კი არ რანკავს. ანუ ერთი გვერდის პოზიციონირებას კი არ ახდენს, არამედ ბრენდს ირჩევს. და ეს არის ფუნდამენტური განსხვავება. სხვათა შორის SEO ხდება ის, რაც ყოველთვის უნდა ყოფილიყო. ნებისმიერი ბრენდის ციფრული სტრატეგიის ხერხემალი. და შეიძლება AEO ან AI SEO სხვა ტერმინები შეგვიძლია რომ მოიხსენიოთ. ხანდახან სპეციალისტებზე უკეთესად ბრენდ მენეჯერებმა გააკეთონ. რადგან ადრე თუ მაინც შეგეძლო Google-ი და გეკიდებინა, ან ძიება ზოგადად თუ ძლიერი ბრენდი გქონდა, ხელოვნურ ინტელექტს ვერ დაიკიდებ. ეს უფრო მასშტაბური მოვლენა, როგორც ინტერნეტი იყო თავის დროზე. Bill Gates-მა თქვა, თუ თქვენი ბიზნესი არ იქნება ინტერნეტში, არსად არ იქნება. ეს ძალიან ადრე თქვა ინტერნეტი რომ შემოდიოდა საყოველთაო გამოყენებაში. თუ ეხლა ამ ტრანზიციას სწორედ მომოქმედი ამ სიტყვას ვერ ხედავ, შენი კონკურენტი ხელოვნურ ინტელექტში დაიკავებს შენს ადგილს, შენ კი ვერც გაიგებ ეს რატომ მოხდა. ეგრე მოხდა თავის დროზე Google-შიც. ჩვენთან ხშირად მოდიან კომპანიები, რომლებიც ძალიან მაგრები არიან, კონკურენტს აშკარად ჯობიან ბიზნესში. მაგრამ აი, წარმოდგენა არ აქვს რატომ არის მათი კონკურენტი Google-ში პირველ პოზიციაზე და თვითონ რატო არიან მეხუთე გვერდზე. იგივე მოხდება AI search-ის ნაწილშიც. AI-ის რეკომენდაცია ხშირად კლიკსაც კი არ ტოვებს. ანალიტიკში არ ჩანს ეს უბრალოდ რეკომენდაციაში მოხვდით თუ არა. და სწორედ აქ არის საფრთხე. ადამიანი ხელოვნურ ინტელექტს ეკითხება საუკეთესო კლინიკა, ან საუკეთესო იურისტი, ხელოვნური ინტელექტი ასახელებს ამ ბრენდს და თუ შენ იქ არ ხარ, მომხმარებლისთვის არ არსებობს. მომხმარებელი მივა შენს კონკურენტამდე და შენი ვებსაიტი ვერც კი გაიგებს, რომ კლიენტი დაკარგა. Google-ის შემთხვევაში შეგვიძლია, რომ Search Console-ით გაიგო ძიების რამდენი პროცენტი გადმოვიდა შენთან. ოკეი, როგორც იყო ადრე, SEO არის გვერდზე ორიენტირებული სტრატეგია. ლოგიკა ძალიან მარტივია. ირჩევ keywords, საძიებო სიტყვას, აშენებ რელევანტურ გვერდს, ამ გვერდს აპაბლიშებ, შემდეგ Google მოდის, კითხულობს გვერდს, აინდექსებს და რანკავს, ანუ პოზიციას ანიჭებს. თუ კარგად მუშაობ, ხვდები პირველ ადგილზე. პირველ ადგილს მოაქვს კლიკები, კლიკებს ტრაფიკი, ტრაფიკს გაყიდვებ. ძალიან მარტივი მოვლენთა განვითარების ჯაჭვია. ერთი გვერდი, ერთი მიზანი, პოზიციის მოპოვება. ეს კიდე მუშაობს, რა თქმა უნდა, და კიდევ დიდხანს იმუშავებს. უბრალოდ ეს სულ ცოტათი მოძველდა ეს თამაში. აი მაგალითად რო წარმოვიდგინო ქართული სტომატოლოგიური კლინიკა, თუ აქვს მას ერთი გვერდი სტომატოლოგი თბილისზე თუ უნდა რომ მოიპოვოს პოზიცია და მთელ ენერგიას თუ ამ გვერდში დებს სათაურში, ტექსტში, ბუნლებში, ყველაფერზე თუ მხოლოდ მასზე აქვს აქცენტი, ეს Google-ისთვის ძალიან კარგად იმუშავებს, შეიძლება რომ მოიპოვოს პოზიცია სტომატოლოგი თბილისზე დაირანკოს, მაგრამ ეს ერთი გვერდი არაფერს არ ნიშნავს ChatGPT-ისთვის, არც Gemini-ისთვის და არც Claude-ისთვის. საერთოდ არაფერს. და აქ შემოდის ახალი თამაში AEO ან AI SEO, ბევრნაირად შეგვიძლია რა მოვიხსენიოთ. აქ შენ აშენებ ბრენდს. ინდუსტრიაში ამას entity ეწოდება, სუბიექტი, რომელსაც ხელოვნური ინტელექტი ცნობს და ენდობა. დაუბრუნდეთ Apple-ს. Apple არის entity.
ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბრენდი მსოფლიოში, 50 წელი ბაზარზე, 1000-ობით წყარო წერს მასზე ყოველდღე. ამიტომ Apple შეიძლება არ ირანკებოდეს best laptop-ის შედეგებში Google-ში, მაგრამ AI-ისთვის ამას არ აქვს მნიშვნელობა. AI ხედავს ძლიერ relevant-ურ entity-ს და სწორედ მას ენდობა. და ეს არის გადასვლა, რომელიც უნდა გაცნობიერო. ეს არის გადასვლა ერთ გვერდზე ან ერთ keyword-ზე ფიქრიდან ბრენდის ხილვადობაზე. და რომ დავაზუსტოთ, SEO არსად არ ქრება, არსად არ მიდის. პირიქით, ძლიერი SEO აადვილებს entity-ს აშენებას და ის რჩება საძირკვლად, რომელზეც ყველაფერი დგას. უბრალოდ საძირკველი აღარ არის საკმარისი, მას ზემოდან უნდა დააშენო სახლი, მაგრამ საძირკვლის გარშეც, რა თქმა უნდა, არ გამოვა, ამას დარწმუნებული ვარ ხვდები. და ახლა მთავარი კითხვა, რა აყალიბებს ხელოვნური ინტელექტის პასუხს? ამაზეც დიდი ხანია ვსაუბრობ, შეიძლება გადახედოთ წინა ვიდეოებს, მაგრამ პასუხი მარტივია. ბრენდის მენშენები და ციტაციები, citations. ანუ ის, რასაც ხვები წერენ შენზე, ხვები, რასაც შენზე ამბობენ. SEO-სთვის ეს იგივე ბექლინკებია, მაგრამ აქ ბრენდ მენშენებს მუშაობს. ანუ შეიძლება საერთოდ არ მოდიოდეს შენთან ლინკი, უბრალოდ ნახსენები იყო და ეგეც დადებითად იმუშავებს ხელოვნური ინტელექტისთვის. რო დააკვირდე best laptops ძიებაში, Apple ყველგან ნახსენები. და სწორედ ეს ხსენებები კვებავს ხელოვნური ინტელექტის პასუხებს. ხელოვნური ინტელექტი ეყრდნობა იმას, ვისაც ბევრი და კარგი წყარო საუბრობს. და აქედან გამომდინარეობს თავარი წესი. შენი ძალის ხმების 80% უნდა იხარჯებოდეს საიტის გარეთ. შეიძლება უფრო მეტიც. რას ნიშნავს ახლა ეს პრაქტიკულად? შენივე საკუთარი არხებით უნდა დაიწყო, შენი საიტი არის ცენტრი, მაგრამ შემდეგ მოდის შენ რასაც ფლობ ის ესეთები. YouTube, LinkedIn, Facebook, Instagram და ეს წყაროები ხელოვნური ინტელექტისთვის ძალიან კარგად არის ნაცნობი და ამ პლატფორმებიდან ხშირად ციტირებს ხელოვნური ინტელექტი. ამიტომ შენ LinkedIn-ის გვერდი არ არის უბრალოდ რაღაც CV, ამიტომ შენ LinkedIn-ის გვერდი არის ამ entity-ის სიგნალი. შენი YouTube-ის ვიდეო არ არის უბრალოდ კონტენტი, ისიც წყაროა, რომელსაც ხელოვნური ინტელექტი კითხულობს. ჯერ ეს უნდა მოწესრიგო, უნდა დარწმუნდე, რომ შენი ბრენდი თანმიმდევრულად ჩანს ყველგან, ერთი და იგივე სახელი, ერთი და იგივე აღწერა, ერთი და იგივე პოზიციონირება და შემდეგ უნდა გადახვიდე ეგრეთ წოდებულ მოპოვებულ მედიაზე. ეს მოპოვებული მედია ნიშნავს, რომ სხვა ახსენებს შენს ბრენდს შენი თხოვნის გარეშე. მაგალითად, ქართულ ბლოგერებს ან იუთუბერებს შეგიძლია დაუკავშირდე, შეესწავლოთ კოლაბორაცია, ახსენებინო შენი ბრენდი, იგივე გააკეთო მედია კატალოგებთან, ან შეგიძლია რომ იყიდო ეს ყველაფერი უბრალოდ და რწმუნებული ვარ, რომ იცი რომ იყიდება. ეს შეიძლება რომ გონია რომ არის PR-ი და SEO-სთან კავშირი არ აქვს, მაგრამ რეალურად ეს არის ძველი აზროვნება. დღეს ეს PR-იც არის SEO, მომხმარებლის დადებითი რევიუც არის SEO. ფორუმზე ხსენებაც არის SEO, რადგან ხელოვნური ინტელექტი ამ წყაროებიდან აგებს პასუხს და ის არ უყურებს მხოლოდ შენს თავარ გვერდს. ქართულ კონტექსტში ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენი ბაზარი პატარაა. ხსენებების მოპოვება, ანუ მენშენების მოპოვება უფრო ადვილია. შეგიძლია რომ ერთი კარგი სტატია გამოვქვეყნოთ ამ მედიაში და ეს entity სიგნალი უკვე გაგიძლიერდება ეგრევე. და ეს ყველაფერი რეალურად აშენებს ერთ რამეს, ნდობას და ხელოვნური ინტელექტიც სწორედაც რომ ნდობას ეძებს ამ ყველაფერში. როგორც დასაწყისში ვახსენე, SEO ხდება ის, რაც ყოველთვის უნდა ყოფილიყო. ციფრული მარკეტინგის სტრატეგიის ხერხემალი და ამ ცვლილებას ცოტა ხანში იგრძნობს ყველა მარკეტერებიც და ფუძნებლებიც ყველა. ჯერ შეიძლება ეს ცვლილება არ იგრძნობოდეს. კაი, რო გამოგიტყდეთ თავიდან ჩვენს ამ AEO-ს ან AI SEO-ს, უყურებთ როგორც იგივე SEO-ს. იმიტომ რომ მუშაობდა რეალურად ყველაფერი უფრო პრიმიტიული იყო. ირანკების საძიებო სისტემაში ხელოვნური ინტელექტი იქიდან მოაქვს პასუხი, გახსენებს და ვсё. ხელოვნური ინტელექტი ეძებს keyword-ებით ამ მომხმარებლის კითხვას, რომელიც ჩანს კოდში რა კითხვებით ეძებს. ხედავ ამ keyword-ებს, აოპტიმიზირებ და გაციტირებ. და ვсё, ეგ იყო. ეხაც ეგრე მუშაობს იდეაში. ჩვენც მოგვიწია ამ playbook-ის გადააზრება და ის რაც წლები მუშაობდა, უცბად არასაკმარისი გახდა. მაგრამ რაც უფრო ჩაუღრმავდი, მე ვხვდი მთავარს, რომ AEO არ არის რაღაც ახალი. ეს უბრალოდ არის კარგი ციფრული მარკეტინგი. ახლა შეგიძლია მარტივი ტესტი ჩაატარო, დასვი სამი კითხვა შენი ბრენდის შესახებ. პირველი კითხვა: თუ პოზიციონირებ Google-ის საძიებო სისტემაში? თუ პასუხი არა, ჯერ ეს ხრელი უნდა ამოვსო. რატომ? იმიტომ რომ კლასიკურ ძიებაში დომინაცია ზრდის ხელოვნურ ინტელექტში მოხვედრის შანსებს. SEO რჩება საძირკვლად. მეორე კითხვა: ხელოვნური ინტელექტი მირჩევს თუ არ მირჩევს? კითხე ChatGPT-ის, Perplexity-ის, Gemini-ის, თუ ახსენებენ შენს ბრენდს? თუ პასუხი არის არა, დაუბრუნდი იმ სიგნალებს, რომელზეც ვისაუბრეთ. ბრენდ მენშენები, რევიუები, ძალიან დიდი გავლენა აქვს რევიუებს და შენს მიერ ფლობილი ესეთები. ანუ ის სოციალური ქსელები მაგალითად.
და ეს არ არის ერთჯერადი ტესტი, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტის პასუხები იცვლება ძალიან ხშირად. დღეს შეიძლება გირჩიოს, ხვალ შეიძლება არ აგირჩიოს. ამიტომ ეს უნდა ზომო რეგულარულად, ისე როგორც პოსტებს ზომო Google-ში. და მესამე კითხვა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ნახე Bing Jobs-ის ხელოვნურ ინტელექტში ვის ახსენებენ შენს ნაცვლად და შემდეგ ნახე რატომ. რეალურად ეს მარტივი მათემატიკაა. თუ კონკურენტს აქვს შენზე მეტი review, ეს არის ხვრელი, რომელიც უნდა ამოავსო. თუ მის ბრენდს უფრო ხშირად ეძებენ Google-ში, ესეც ხვრელია, რომელიც უნდა ამოავსო. თუ მაგალითად შენ გაქვს 40 review და კონკურენტს 400, ეს არ არის გემოვნების საქმე, ეს არის ათმაგის ხვაობა. ხელოვნური ინტელექტი ხედავს, რომ ხალხი მასზე 10-ჯერ მეტ საუბრობს და ვისენდობა შენ თუ მას. ამიტომ ეს ანალიზი არ კეთდება ემოციით, ეს კეთდება ცხრილებით. უნდა დააფიქსირო შენი რიცხვები, უნდა დააფიქსირო კონკურენტის რიცხვები და ნახო სად არის ყველაზე დიდი სხვაობა. და სადაც არის ყველაზე დიდი სხვაობა, იქ არის ყველაზე დიდი პოტენციალი, რომ გაიზარდო. საინტერესო არა. და ახლა გულწრფელად რო გითხრათ, ეს entity-ს აშენება ჩვენთვის არ არის ახალი. brand mention-ები, off-site SEO, review-ები, PR-ი, ამას ყოველთვის ვაკეთებდით. backlink-ები და off-page SEO ამას ერქვა. ოღონდ სხვა ფორმით, რა თქმა უნდა. განსხვავება ის არის, რომ ახლა ეს უფრო მეტად მუშაობს. და ერთსა და იმავე ძალისხმევას ეფექტი აქვს Google-შიც და ხელოვნურ ინტელექტშიც. რასაც წლების წინ ბრენდის შენებას ან ბრენდის გაშუქებას ეძახდნენ, ეხა entity optimization-ის სახელით შემოდის ნელ-ნელა. სახელი შეიცვალა, მაგრამ არსი იგივე დარჩა. ამიტომ არ გირჩევ, რომ AEO აღიქვა ცალკე პროექტად, ეს არის შენი SEO-ს გაგრძელება ნებისმიერ შემთხვევაში და ეს არის ის, რასაც ვეძახით search everywhere optimization. ანუ არა მხოლოდ Google-ი, არც მხოლოდ AI, ყველგან, სადაც მომხმარებელი ეძებს და სადაც მას პასუხი სჭირდება, შენ უნდა იყოს ყველგან. და უნდა დაიწყო იქიდან, სადაც არის ყველაზე დიდი სხვაობა. Google-ში იყოს, შეიძლება იყოს ეს, შეიძლება იყოს ხელოვნურ ინტელექტში, ერთდროულად. ბევრ სხვა ცხოვრებას ვერ გააკეთებ. ამიტომ ზემოთ ჩამოთვლილი სამი კითხვიდან, სადაც ყველაზე დიდი სხვაობა, იქიდან უნდა დაიწყო. ეს search everywhere optimization, იგივე SEO გამოდის ესეც და სავარაუდოდ ამდენი სხვა ტერმინს ხსენებას, რომ AI SEO, AEO, GEO, SEO. სავარაუდოდ ისევ SEO დარჩება მოვლშიც ალბათ მთავარ ტერმინად. მაგას კიდევ ნახავთ ბაზარი როგორ ჩამოყალიბდება. იმიტომ რომ რეალურად search engine optimization იცვლება search everywhere optimization-ით. რაც ეგრეც უნდა ყოფილიყო. ამაზე ვსაუბრობდით წინა ვიდეოებში. ბოლო 1 წლის მანძილზე. კაი, დაუბრუნდეთ პირველ კითხვას. როგორ გირჩევს ხელოვნური ინტელექტი ბრენდს? და შეიძლება ძიება ვერ პოულობდეს, ოღონ ამ ბრენდს ისე გირჩევს. პასუხი უკვე იცით, ეს არის entity. Apple-ის ფუფუნება უმეტესობას არ აქვს, ასეთი ცნობადი ბრენდი იშვიათია. ჩვენ არ გვაქვს ეგ უპირატესობა. ამიტომ თქვენი ბრენდი თავად უნდა ააშენოთ საკუთარი საიტით და ყველა იმ ადგილით, სადაც ჩვენ შესახებ შეიძლება რომ ისაუბრონ. დამეწერეთ კომენტარებში, რომელ ინდუსტრიაში ხართ, ჩანს თუ არა თქვენი ვებსაიტი AI search-ში. მე ყველა კომენტარს ვკითხულობ და შესაძლოა რომ შემდეგი ვიდეო გადავიღო შენ სფეროზე. ხოლო თუ გინდა რომ შენი ბიზნესი იყოს ხილვადი Google-შიც და ხელოვნურ ინტელექტშიც, ჩანიშნე გაცნობით ზარი ჩვენთან. ყოველდღიურად 20-ზე მეტ კომპანიასთან მუშაობთ, როგორც ქართულ, ასევე უცხოურ ბაზარზეც. ადგილების რაოდენობა შეზღუდულია, თვეში 2 კომპანიას ვიმატებთ ხოლმე დაახლოებით. და რა თქმა უნდა, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს.